30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება სკანდალური პრესკონფერენცია და სოციოლოგიური კვლევის გაყალბებული შედეგები. ჟურნალისტმა შალვა რამიშვილმა თავისუფალი ზონის ყოფილ წევრთან ბესო კალაძესთან ერთად პრესკონფერენცია გამართა. მათი თქმით, რუსთავიორის მიერ გამოქვეყნებული კვლევის შედეგები რეალობას არ ასახავს. რა ფაქტები აძლევს ჟურნალისტ ამის თქმის საფუძველს? 20-30 შეკითხვებს შალვა რამიშვილი უპასუხებს. შალვა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. შალვა, თქვენ აცხადებთ, რომ რუსთავიორის დაკვეთით ჩატარებული კვლევის რეალური შედეგი სხვა და არ ემთხვევა ტელეკომპანიის მიერ საჯაროდ გამოქვეყნებულ მონაცემებს. რა კონკრეტული მასალა, ფაქტი ან ინფორმაცია გაძლევთ ამის თქმის? მოკლედ, მე არასოდეს არ მითქვამს და არც ახლა ვამბობ, რომ დარწმუნებული 100%-იანად გაყალბდა კვლევა ან GFK-ის ან სოციოლოგიური კვლევის სამსახურის ან რუსთავიორის მიერ. მე ვამბობ, რომ ჩემთან 5 დღის წინ თუ 4 შაბათს, 5 დღე არის ხო, 4 შაბათს მერე გასული. მოვიდა ეს კაცი, ბესო კალაძე, გადავიღეთ ჩვენ ინტერვიუ მასთან, ჩემი გადაცემისთვის და ასევე მითხრა, რომ აი ესეთი მონაცემებია, ერთი ფურცელი, ესე იგი. რატომღაც იძახია, რომ ბეჭედი და ხელმოწერა არ არის და რაღაც საბჭოთა დროინდელი ტრფიალია ბეჭდის და ხელმოწერის. მოკლედ, ერთ ფურცელზე იყო მონაცემები, რომელსაც გამოკიდებდა რუსთავიორი შაბათს, ეს ხდება 4 შაბათს. და რომელზეც ქართულო ცნებას ჰქონდა 25, 26 ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას და მეორე ფურცელი იყო, სადაც ქართულო ცნებას ჰქონდა 25 და ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა 12. და ეს არის, რასაც გამოკიდებენო, სადაც 26 აქვს ნაციონალს და ქართულო ცნებას 25 და სინამდვილეში არის ესო, რაც მეორე ქაღალდზე რაც წერია, ეს იყო და ეს პარტიიდან ავიღეო. ეხა სანამ რუსთავიორი ამას ოფიციალურად არ გამოკიდებდა, მაშინ მანამდე ამის გამჟღავნებას აზრი არ ქონდა. მე ვთქარი, რომ წაიღეს ორი ფურცელი, შეინახე ნოტარიუსთან, ორ ნოტარიუსთან არის შენახული ამასთან, მინდა ხაზი გაუსვა. ასევე იყო იქ ფლეშმეხსერების ბარათი, სადაც იყო ეგრეთ წოდებული სოციოლოგიური ველი, ანუ ანკეტები თუ რაღაცები, ჩვენ ვერ გავხსენით ეგ ფაილი, იმიტომ რომ სპეციფიკურ პროგრამას საჭიროებდა ის. და წადი შეინახე თარიღის მიხედვით დალუქე, რომ აი ამ თარიღს შენ უკვე გქონდა და მე მაჩვენე მონაცემები, რომელიც 5 დღის მერე გამოქვეყნდება რუსთავიორის მეშვეობით. თქო, მართაც 5 დღის მერე შაბათს გამოქვეყნდა ის მონაცემები, რომელიც მე წინასწარ ქონდა ნანახი. ანუ მიათედი სიზუსტით. ანუ მე დავწუმდი, რომ ამ კაცს მართლა ქონდა ხელთ ინფორმაცია, რომელიც შიგნიდან გამოვიდა, კვლევის ან კვლევის სამსახურიდან ან პარტიიდან. ამის მერე მე ეს ამ კაცთან ერთად ზონის ყოფილი ზონელთან ერთად გავახმოვანე, გავაკეთე პრესკონფერენცია, წავედით ნოტარიუსთან, ვაჩვენეთ ეს მონაცემები, მე წავედი აბაშიძესთან მარეგულირებელში, იმიტომ რომ მათ ევალებათ ის რომ გააკონტროლო, რომ საზოგადოებრივი აზრით манипуლირება არ მოხდეს. მარეგულირებელთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით კითხავ, ანუ შესაბამისად მე ვთქვი, რომ ეს ყოველივე, ანუ ის ფაქტი, რატომ უნდა დაიჯერო საზოგადოებამ, ის მიერ ნათქვამი? არ დაიჯერო, ვისაც უნდა დაიჯერებს, ვისაც უნდა არ დაიჯერებს, მაგრამ ნებისმიერი ადეკვატური ადამიანი ეჭვს მაინც შეიტან სამკლევაში, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, კონდა წინასწარ რამდენიმე დღით ადრე ის მონაცემები, რომელიც გამოაქვეყნა რუსთავიორმა. საიდან უნდა მქონოდა ეს მონაცემები, ხო? აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი იმას კი არ ამბობს და არ ამტკიცებს, რომ 100%-ით გაყავდა. ეს ამტკიცებს იმას და ეს არის იმის მტკიცებულება, რომ არსებობს ეჭვი, რომ გაყავდა. და ეს ეჭვი, ამ ეჭვის გაფანტო არის რუსთავიორის და იქნება სხვა სოციოლოგიური კვლევის სამსახურების ვალი. იმედ მახრი ნაბიჯი გადადგა და თქვა, რომ გავასაჯაროებო, გავჭროლეს გავხდი ამ ველსო. და რუსთავიორისთვისაც ძალიან მარტივი უნდა იყოს წესი თქვას, რომ მოდი ნახეთ აკეტები, შევადგინოთ კომისია, შევქნათ კომისია სოციოლოგებისა და ნახოთ ერთხელ და სამუდამოდ ამ ყველაფერს წერტილი. ზოგი ნიკა გვარამიას კომენტარი მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით, მან განაცხადა, რომ მას არ აინტერესებს, ვინდა როგორ ატარებს საველე სამუშაოებს. რა შეიძლება? ჯერა ჩვენ არა ვინმე ჯერა ეს, როდესაც მე რაღაცას უკვეთავ, სოციოლოგიურ კვლევას უკვეთავ და არ აინტერესებს, საერთოდ არც მაინტერესებს მე საერთოდ ვის ჩაატარებინო, მე აბსურდია. და შემთხვევით დაემთხვა, რომ შემთხვევით დაემთხვა, რომ ცნობილი ხომ არ ექნება გარკვეულ თქვათ ქმედებას თქვენი მხრიდან? ჩემი მხრიდან მე არა ვარ, მე ის ხო არა ვარ ტანკი, ხო მე ვარ ერთი შალვა რამიშვილი, რომელიც დარბის კამერები და აშუქებს ან რაღაცა სტილოს, რომ თავის გადაცემისთვის რაღაც გააკეთოს, ხალხს ინფორმაცია მისცეს. ახლა მე არც სოციოლოგი ვარ და არც სხვა პროფესიის წარმომადგენელი. შესაბამისად, ჩემი აზრით მე დავსვი შეკითხვა
კომპეტენტური ჩემი აზრით შეკითხვა, ლეგიტიმური. ეს ფაქტი, რომელიც მე ხელში მიჭირავს, 100% რა თქმა უნდა არადასტურებს, რომ გაყალბებას ადგილი ქონდა. ამ აი ეს არც მithkoms არასდროს. და რა მივიღე პასუხად, იცით, ნაცმოძრაობისგან და გვარამიასგან და მისი რა შეურაცხყოფების კასკადი, რაღაც მე არასერიოზულად გაცხადე. მე ველოდებოდი, არა, მე ველოდებოდი რაღაც მეტნაკლებად რაღაც ადეკვატურ პასუხს, რომ აი ჩვენ გავხსნით ველს და ასე შემდეგ და. მე რაღაც მოიგონეს, რომ მე ვითომ ელისო კილაძის მეშვეობით ელისო კილაძესთან დაკავშირებით აუცილებლად კითხავ, მანამდე მაინტერესებს კალაძესთან დაკავშირებით უნდა კითხო ბესო კალაძე, რომელსაც მოგაწოდათ ინფორმაცია, როგორც თქვენ ამბობთ. მაჩვენა ეს ორი დოკუმენტი, ხო? ამ ორი სხვადასხვა მონაცემის თაობაზე ბესო კალაძე, ცოტა მოგვიანებით ჩვენ გვეყოლება ბესო კალაძე სტუდიაში და ბუნებრივია მასაც კითხავ ამ შესახებ. იყო ის ნაციონალური მოძრაობის თავისუფალი ზონის და ნაციონალური მოძრაობის წევრი, ხომ? სულ ცოტა ხნის წინ დატოვა მან პარტია და ორგანიზაცია. რამდენად სანდო იყო შენთვის ეს მონაცემები? რამდენად სანდო იყო თუნდაც თვითონ ბესო კალაძე? ბესო კალაძე კი არა, იმას აღარ ვენდობ საკუთარ თავს, კაცო რა. აგ არ არის არსებითი ხა შენთვის რამდენად სანდო იყო? არისო მნიშვნელოვანი ეს ფაქტორი. ეს მაჩვენა ეს ორი დოკუმენტი და აღმოჩნდა, რომ იმერ დოკუმენტში რა ციფრები წეწერა, აგე რუსთავი ორმა არ გამოაცხადა 5 დღის მერე და დავიჯერე. ამიტომ, ანუ ბესო კალაძე მიცოდა წინასწარ, რას გამოაცხებდა, გამოაცხობდა რუსთავი ორი 5 დღის მერე. ეს არის აქ მნიშვნელოვანი, თორე პიროვნული ნდობა ეხა რა იმის ჩემი თავის არა განსაცხრელი. გასაგებია, თქვენ მიმართეთ უკვე მარეგულირებელს, რომ მოახდინო საკითხის შესწავლა. რაცელოდებით საინტერესო შალო მარეგულირებისგან მათ ერთხელ სოციოლოგიური კვლევის არასწორად გამქვეყნების მიზეზით გაფრთხილეს რუსთავი ორი და ასევე სხვა ტელეკომპანიები. თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ მოიძიეთ ინფორმაცია, თუ კითხეთ იმის, რა მექანიზმი არსებობს საარჩევნო კოდექსში? საარჩევნო კოდექსში ცალსახა წერია, რომ საზოგადოებრივი აზრით მანიპულირება არჩევნების წინ არ შეიძლება. საზოგადოებრივი აზრით მანიპულირებელის ქრესტომატიული მაგალითია წინასწარი სოციოლოგიური კვლევების გაყალბება. რადგან არის ეჭვი, რომ გაყალდა ასეთი კვლევა, მე მივმართე იმ ადმინისტრაციულ ორგანოს, რომელსაც ხელმწიფება აი ამ ყველაფრის კონტროლი. ეხა რისი რამგონია და რისი მჯერა? არ ვიცი, მე ერთადერთი ორგანო ეგ შეიძლება არის ერთი, თუმცა რა გარკვეული სანქცია ვთქვა თუ არსებობს ამ მიმართულებით? რა ვიცი, აბა 1500 ლარს გვარამიას წარწვევენ თუ დადასტურდა და რა ბევრია 1500 ლარზე საუბარი. არ ვიცი, მე ზოგადად ჩემი საქმე იყო მიმართვა, რომ რაღაცნაირად სვლამიეთ ეს ამას. ბოლო-ბოლო შეიძლება დამტკიცდეს, რომ მე ვთქვი, ხო? ეგეც ხო შეიძლება რა და მე ნახოთ რა იქნება. სანქციები და დაჭერა და დაპატიმრება არ არის ჩემი საქმე. შალვა, მეხსიერების ბარათთან დაკავშირებით უნდა კითხო, რომელიც ნოტარიუსთან ინახება. მეორე ნოტარიუსთან ინახება და ამბობთ, რომ მასზე არის სოციალური ველი. მასზე არის ველი, ხო? ოღონდ რატომ არ მოხდა მისი გასაჯაროება? რატომ უნდა გავასაჯაროთ? როგორც კი გავასაჯაროვებდით, მე უკვე კომპეტენტური პირებისთვის უნდა გადაგვეცა და მოდი შეიკრიბოს სოციოლოგები, რომლებიც გაარკვევენ რა არის იქ. ეს არის რაღაც სპეციფიური ფაილი, კომპიუტერული ფაილი, რომელიც იხსნება იმ პროგრამაში, რომელიც იციან სოციოლოგებმა. და იყოს ახლა იქ ნოტარიუსთან ეს დაბეჭდილი და ხო ვიღაც დაინტერესდება, იმედია რაღაც ან ჯგუფი შედგება სოციოლოგების, ან შეიძლება თვითონ კომისია დაინტერესდეს და გაიხსნას ეს ფაილი და ინახოს. საჯაროდ თავად არ დაინტერესდით როგორ ჟურნალისტი? მე ვერ გავაკეთებდი ამას. მე ვერ გავაკეთებდი ამის გამოკვლევას. მე უნდა მიმემართა სოციოლოგისტვის და ასე შემდეგ. მაგრამ მთელი მუღამი იმაშია, რომ იხსნება და იმ წუთში ვხედავთ რა არის იქ მედიის წინ იხსნება და რა არის იქ ასე თქვათ აი ამ ან ქაღალზე ან ფლეშკაზე. და ამას ხო ვერ გავაკეთებდით ახლა ფლეშკას კიდე ცალკე ხალხის მოყვანა უნდა სოციოლოგების მთელი ამბავია და ამიტომ არ არის პრობლემა, როცა შედგება ეს კომისია, როცა მარეგულირებელი გადაწყვეტს, რომ გამოიკვლიოს, მაშინ ეს კაცი ეს კალაძე, ბესო კალაძე მიიყვანს იმ ნოტარიუსთან, როგორც დღეს მივედით და ამოიღებს იმ თავის მიერ შენახულ დაბეშტილ დალუქულ ბარათს მეხსიერების. შალომ, ეს მაყურებლის აკურატებოდ ალბათ მისთვის საინტერესო იქნება, ჩვენ ცოტათ მაბუნებრივია GFK-ს მივმართეთ უკვე, ველოდებით პასუხს, კონკრეტულ პასუხს მაგან. ეს შეაქვს რაღაც, ხო? დიახ, გაცრავად.
ასევე მიმართეთ ანა თარხნიშვილს. ვინ არის ანა თარხნიშვილი? ანა თარხნიშვილი, რომელიც არის საველე სამუშაოების ჩამტარებელი კომპანიის ხელმძღვანელი, გვაინტერესებდა რა კომენტარს გააკეთებდნენ, თუმცა აი მის მეუღლე, ხო? დიახ, თარხნიშვილის მეუღლე მონაცემთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთებაზე მან უარი განაცხადა, ასევე შეფთავაზეთ ნიკა გვარამიას ჩართვა პირდაპირ ეთერში, რაზეც მისგან ნაციონალური მოძრაობის მსგავსად მივიღეთ უარი, ნაციონალური მოძრაობა სხვადასხვა აქვეები ტყვე ბოიკოტის რეჟიმშია და ჩვენთან არ მოდიან, არ სტუმრად, არც პირდაპირ ეთერში არ გვერთვებიან. მე ძალიან წუხარ. ნერვიულობთ ხო ამაზე? განვიცდით. როგორ ფიქრობთ ამ კვლევის შემსრულებელს? ბუნებრივია, ამ კონკრეტული კომპანიის რეპუტაცია დადგა ეჭქვეშ. კი, გარკვეულწილად. რა მიზანზე იყო ორიენტირებული? რა იყო ორიენტირებული? თვითონ ეს კომპანია? ორი სხვადასხვა შედეგი. ხო, ნუ მან შედეგის მიღება იყო. რა შეიძლება კომპანიის კომპანიისგან ჩვენ სავარაუდოდ უახლოს მომავალში პასუხი. ნუ ნაციონალების შედეგი იყო უფრო დაბალი ერთ მონაცემში და რომელშიც გამოქვეყნდა, იქ ეწერა რომ ქართულოცნებას მოუგო ნაციონალებმა, მეტი რეიტინგი აქვს და 1%. ხო. შესაბამისად ამაზე იყო გათვლილი ალბათ. ეს არის სუ ეჭვები, ამას ჭირდება კვლევა და დადასტურება, მაგრამ როცა მეორე მხარე პასუხობს რაღაც უაზრო შეტევებით, რაღაც შეურაცხყოფებით პირადი, ნუ რაღაცთან და ხალისიც აღარ გაქვს რომ ცივილიზებულად ელაპარაკო, ხო? მე არავის თუ შეურაცხყოფა არ მიგებია. ჩვენ განაცხადეთ დღის განმავლობაში ამბობთ რომ манипуляციის მიზანი იყო თქვათ რაღაც გარკვეულად პოზიციის ფორმირება საზოგადოებაში იმისთვის რომ თქვათ ნაციონალური მოძრაობა იგებს არჩევნებს ან თუ არ იგებს თანასწორ და თანაბარ მდგომარეობაში არის ქართულოცნებასთან და თუ გავითვალისწინებთ იმასაც რომ საკმაოდ დიდ ნაწილს ამ კვლევის მიხედვით საზოგადოების დიდ ნაწილს არ აქვს მიღებული გადაწყვეტილება რაღაც კონკრეტულ შედეგზე იყო ეს ყველაფერი ორიენტირებული მე მაინტერესებს რამდენად მოახერხა შენი როგორც ჟურნალისტის დაკვირვების შედეგად რამდენად მოახერხა ამ კვლევის შედეგმა საზოგადოებრივი აზრის ფორმირება? თუ მიზანს მართავთ? ზოგადად კვლევის შედეგები მერყევ ამორჩეულზე მეტნაკლებად ახდენენ გავლენას და ბუნებრივია ნებისმიერი კვლევა, რომელშიც ეჭვი გვეპარება, რომ ამა თუ იმ პარტიისადმი ლოიალური სოციოლოგიური ჯგუფის მიერ არის გაკეთებული, ბუნებრივია შეიძლება მოქმედებდეს ელექტორატზე და განწყობებს ვხდიდეს ამა თუ იმ პარტიის სასარგებლოდ. მაგრამ ეხლა მე ვილაპარაკე აბდაუდა. მე ვილაპარაკე ზოგადად. არის ეს ფაქტი, არის გაყალბების სავარაუდო ფაქტი და მე რომ აბდაუდა არ ვილაპარაკავდე და ვიღაცები არიცინოდნენ უბეჭდო და ხელმოწერის გარეშე გაყალბები მოიტანეო, მოდით ნახოთ, შევამოწმოთ, გამოვიკვლიოთ და თუ დადასტურდება რომ მე ვარ მტყუანი და ვინტრიგნო, ბოდიშს მოვიხდი. და თუ დადასტურდება რომ მართლა ბოდიში და იტყუებოდნენ, მაშინ ხა ბოდიში არ უშველი. შალვა, კიდევ ერთი საკითხი ნიკა გვარამიას განცხადებიდან ციტატას წავიკითხავ. შალვა რამიშვილი დიდი ხნის განმავლობაში იყო ჩვენთან კომუნიკაციაზე და გვთავაზობდა მის ფასიან მომსახურებას ოცნების წინააღმდეგ. თქვენ თუ ადასტურებთ მსგავს შეთავაზებას? იყო, მე მაქვს ენერგეტიკის მინისტრ კალაძეზე მაქვს კომპრომატი, რომ იქ თავის კაბინეტში იუსტიციის სახლში კალაძეს აქვს დიდი რუბილნიკი და რომ გადართავს ესე შუქი ქრება მთელ საქართველოში და ვიდეო არსებობს როგორ აწვალებს ამ რუბილნიკის და მთელ საქართველოს და იცინის ბოროტად რა. აი ხა ესე იდიოტობა არ არის დიდი ბოდიში ხა რა უნდა თქვა ხა რომ აბ რა არის ეხლა რაღაცა ის კომპრომატი მქონდა და მივდიოდი და ფულს ძალავდი ახლა. ერთი ადამიანი ვისაც ანალოგიური მსგავსი განცხადება გააკეთა ნიკა გვარამიას მსგავსი განცხადება, ეს არის ელისო კილაძე, ეს ციტატას წავიკითხა. შალვა რამიშვილმა ნამდვილად ამირეკა, იყო მოსული ქრონიკა პლუსის ოფისში გუდაურის ქუჩაზე და მთხოვა ნიკა გვარამიასთან კომუნიკაცია, რომ მისთვის გადაეცა მასალები ქართულოცნებაზე და ირაკლი რუხაძეზე, მათ შორის აუდიო და ვიდეო მასალაზეა საუბარი. ამ ინფორმაციას თუ ადასტურებთ? რა ვიცი, გვარამია იძახის რომ ჩემი მეუღლე არის მაგის მეგობარი და ესე რატომ მივდიოდი? არ ვიცი. მე არ მინდა ამ თემების კომენტირება. ეს სამდურაკის პრინციპით უშე ფულის მოყარულო კაცო, როგორ იტყუები? აი ესე პასუხობენ რაღაც საბავშვო ბაღია. მოდით რაც მე ფაქტები გამოვამზეურე. მე ხო არ ვამბობ რომ გაყალბებულია ეჭვი ხო შევატარინე საზოგადოების ნაწილს ამ კვლევაში. მოდით არსებითად ვილაპარაკოთ რაღაც აი აქედან თემებს ნუაგდებთ რა. შემეკამათეთ არსებითად და ეხლა იმ დანარჩენ რაღაც ინსინუაციებზე არც მინდა ჩემომაკა. არსებით კამაძე და სამწუხაროდ კომენტარზე ჩართვაზე სტუდიაში მოსვლაზე დღეს ნიკა გვარამია მოარი განაცხადა, შესაბამისად ჩვენ მის პოზიციას
აქ 20-30-დან ყოველ შემთხვევაში ვერ მოვისმენთ. Ძალიან დიდი მადლობა შალვა, რომ დაგვითმეთ დრო 20-30-ის შეკითხვებს. შალვა რამიშვილი პასუხობდა. რეკლამა რეკლამის შემდეგ თქვენ ახართ. ვისგან შეიტყო ბესო კალაძემ GFK-ის კვლევების გაყალბების შესახებ და ვინ გადასცა მას დოკუმენტები? დესტაბილიზაციის რა გეგმაზე საუბრობს თავისუფალი ზონის ყოფილი წევრი? რა დავალებებს აძლევს ნაციონალური მოძრაობა ორგანიზაციის წევრებს და რას გეგმავს არჩევნების შემდეგ? ბესო კალაძე 20-30-ში.